მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი პერსონაჟი იქნება Chaos Knight-ი, იგივე Chaos-ის Rindy. სამთხრობას დავიწყებ და გთხოვთ კომენტარებში დამწეროთ Dota-ს იმ პერსონაჟის სახელი, ვის ისტორიის მოსმენაც გსურთ მომდევნო ვიდეოში. ასევე უნდა გავიწყდებათ არხის გამოწერა და ზარის ღილაკის ჩართვა. ასე არ გამოტოვებთ მომდევნო ეპიზოდებს. ახლა კი დავიწყოთ. Chaos Knight-ი 4-დან 1-ერთი ფუნდამენტალია. ფუნდამენტალებზე ცოტა მოგვიანებით მოგითხრობთ. Elder Titan-ის ერთ გამოუსწორებელ შეცდომას, საკუთარი უროს ცუდად მოქნევას, მოჰყვა 4 მჭიდროდ შეკავშირებული ფუნდამენტალის გამოყოფა ერთმანეთისაგან და მათი მატერიალიზება. 4-ვე ფუნდამენტალს შორის Chaos Knight-ი უდაოდ ყველა მათგანზე დაუნდობელია. იგი უსასრულოდ ეძებს ფიგურას, რომელსაც სინათლის სახელით იცნობს. მისი ძიების მიზეზი არის ის, რომ პირველი სწორედ სინათლე გაიქცა იმ ადგილიდან, სადაც ფუნდამენტალები ცხოვრობდნენ. უღალატა პირველყოფილ პაქტს და საბოლოოდ დარღვია ეპოქის ჰარმონია. არენაზე შეხვედრისას, Chaos Knight-ს Elder Titan-ი ფუნდამენტალთა ხომალდზე დაბრუნებისაკენ მოუწოდებს. Chaos Knight-ი წლობით დადიოდა სამყაროებს შორის და აქრობდა ყველა სინათლის წერტილს, მაგრამ ვერასდროს მიუახლოვდა სინათლეს, რადგან ის ყოველთვის ახერხებდა გაქცევას ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე პორტირებით. Chaos Knight-ის საყვარელ ცხენს არმაგედონი ჰქვია. იგი დადის მასთან ერთად სამყაროთა შორის და ძლიერდება. მისი ძალის წყარო სამყაროების ყველა კუთხეში არსებული ქაოსია. Chaos-ის Rindy-ს ზოგჯერ შეუძლია გამოიძახოს საკუთარი თავის სხვა ვერსიები პარალელური სამყაროებიდან, სადაც მან უკვე იცხოვრა, რათა ისინი საკუთარ ბრძოლაში დაიხმაროს. ყველანი თითქმის ერთნაირი ძალის მქონე, არმაგედონზე ამხედრებულნი მიდიან ბრძოლაში, რაც მას ბუნების ძალასავით შეუჩერებელს ხდის. თუმცა, enemy team-ში შემხვედრი სვენი ამ ფაქტზე იცინის და ეკითხება: შენ რა, შენს თავებს გამოუძახეო? Chaos-ის Rindy-ის მიზანია Chaos-ის შექმნა მსოფლიოში. იგი Chaos-ის წარმოქმნას მხოლოდ იმ შემთხვევაში შეწყვეტს, თუ სამყაროში უკანასკნელი შუქიც ჩაქრება. იგი ამით თავს კმაყოფილად იგრძნობს, რადგან სინათლის ძებნა დასრულებული იქნება. მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, სადაც არმაგედონზე ამხედრებული Chaos-ის Rindy მივა, სიკვდილი და არეულობა ყოველთვის თან გაჰყვება. Dota არენაზე Chaos Knight-ი ბევრ პერსონაჟთან ურთიერთობს და ესაუბრება მათ, განსაკუთრებით ფუნდამენტალებთან. Enigma მას მათ შორის ყველაზე ძლიერადაც კი მოიხსენიებს. კენტავრს იგი თავის ოთხფეხა მეგობარს უწოდებს და ასე შემდეგ. საინტერესოა Monkey King-თან შეხვედრის ტექსტიც, სადაც Monkey ეხუმრება: მე, შენ და Phantom Lancer-მა ილუზიურ ექსკლუზიური კლუბი უნდა შევქმნათო. თუ ამ ვიდეოს უყურებ, მოიწონე, გამოიწერე არხი და გააქტიურე ზარის ღილაკი.